Tbilisi-ის apelatsio sasamartloshi Nika Guaramias sakmis ganxilva gaimarta dgvendel sxdomaze mkharebma shesavali sitqva tsarmotkves protsesze tavad braldebulma ganxadebebi gaageta. Mtavari arghis damputsnebelma da Rustavioris qopilma generalurma direktorma sasamartlo protsesze sitqvit gamosvlisas opozitsioner politikosebs khelisuflebis samokmedo velshi shesvlisken da khelisuflebis damartskhebisken mouzoda. Sazogadoeba dges სამწუხაროდ ასხივებს უღონობას, ფრუსტრაციას და გადაწყვიტა რომ ვთქვათ ეს პრობლემა საკუთარი თავიდან მოიშოროს და იპოვოს ის ვისაც ამას დააბრალებს. Ეს არასწორია. Და თუ პრობლემები აქვს ოპოზიციას, ესეც საზოგადოების ბრალია. Პოლიტიკოსები, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები უნდა შევიდნენ ხელისუფლების სამოქმედო ველში და იქ დაამარცხონ ხელისუფლება. Მოაგვარონ ადამიანების პრობლემები ნებისმიერი გზით. Მით უმეტეს, როცა ესეთი ფართო თვითმართველობის ორგანოებში ფართო წარმომადგენლობა ყავთ. Მიშას მიოსალმები, ვღელავ მასზე ძალიან. Მე მოუწოდებ, რომ იყოს ხნედ და კარგად. Ახლა ამაზე უფრო მნიშვნელოვანი არაფერი არ არის. Am pasuchidan გამომდინარეობს, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში 200 მუხლით, ანუ იმ მუხლით, რამოხდაც ნიკა გვარამია არის საპატიმრო დაწესებულებაში მოთავსებული, არც ერთი სხვა პირი არ ყოფილა გამწესებული საჯელახსულების დაწესებულებაში. Ეს ნიშნავს ერთადერთ რამეს, რომ ხელისუფლება პოლიტიკური მოტივაციით დევნის ნიკა გვარამიას, იმიტომ რომ არ აიხსნება სხვანაირად სტატისტიკისგან განსხვავება. Მე არ მინდა რომ მოლოდინებს და პროგნოზებზე ვისაუბრო. Ერთი რაშიც ვარ დარწმუნებული არის ის რომ გამონაკლისი არ იქნება საპელაციო სასამართლო და საპელაციო სასამართლოს მოუწევს პოლიტიკური წნეხის პირობებში გადაწყვეტილების მიღება. Იმის გათვალისწინებით რომ ჩვენ წარმოდგენილი ვართ მტკიცებულებები რომლებიც კონიუნქტურული ცნობა სტანდარტით ადასტურებენ როგორც ნიკა გვარამიას ასევე კახაბერდამენიას და ზურაბიაშვილის მიერ დანაშაულის ჩადენის ფაქტს გვაქვს კონიუნქტურული მოლოდინი რომ საპელაციო სასამართლო გაიზიარებს ჩვენ საჩივარს და სამივე ბრალდებულს წარდგენილ ბრალდებაში სრულად ცნობს დამნაშავედ. Რაც შეეხება მოწმეს რომელსაც მთელი სტრატეგია ჰქონდა აგებული დაცვის ხარეს და ერთადერთი მოწმე ყავდა საპელაციო სასამართლოში წარმოდგენილი აღნიშნულმა მოწმემ თავისი პირით დაადასტურა რომ მას სრული დეტალური გამოკვლევა არ ჩაუტარებია მხოლოდ ერთადერთი წერილი გამოითხოვა უზენაეს სასამართლოდან თუმცა აღნიშნული ციფრებიც სრულყოფილად არ შეუსავლია. 5 წლიანი ვადა იქნა მოთხოვნილი იქიდან გამომდინარე რომ ჩვენ მივიჩნიეთ რომ 5 წელი არის საკმარისი ვადა იმისათვის რომ დავადგინოთ თუ როგორი პოლიტიკა აქვს როგორც პროკურატურას ისე სამართლოებს, სისხლის სამართლის კოდექსის ამუხთან მიმართებაში, შესაბამისად ის მონაცემები, რომელიც მივიღეთ, ცხადყოფს, რომ ნიკა გვარამიას საქმეზე შეფარდებული სასჯელი არის ამოვარდნა იმ ზოგადი სტატისტიკიდან, რომელიც ბოლო 5 წლის განმავლობაში ქვეყანაში არსებობდა. ეს ინფორმაცია, რომელიც ირგვლივას დაიკითხა გვანცა სასამართლოში, მათ შორის შეიძლება მოიცავდეს საპროცესო გარიგებებსაც, მათ შორის შეიძლება მოიცავდეს ისეთ შემთხვევებს, როდესაც აღიარებიდან გამომდინარე სასამართლომ გადაწყვიტა რომ რეალური სასჯელი შეეცვალა პირობითი მსჯავრით. თუმცა ეს საკითხი ჩვენ ვარწმუნებს იმაში რომ ზოგადად პროკურატურას და სასამართლოსაც აქვს ლიბერალური მიდგომა და 200 მუხლებთან მიმართებით ხოლმე ან საპროცესოს იყენებს ან სასჯელს ნაკლებს უფარდებს ან და რეალურ სასჯელს თვის პირობით. Ეს ნიშნავს იმას რომ ზოგადად ბოლო 5 წლის განმავლობაში სასამართლოს ჰქონდა ლიბერალური მიდგომა ამ მუხლებზე საიდანაც გამონაკლისი აღმოჩნდა ნიკა გვარამიას საკითხი.